ჩვენ პოზიტივიზმმა დავიბრუნოთ. აბა. და მინდა წარმოგიდგინოთ სტუდიაში ტანოსი კუპატაძე. აბა. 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 მოგზაურობის. ო. გამარჯობა. გიცანით. გამარჯობა. გიცანით ტანოსი. როგორ გიკითხოთ? კარგად თავად. რამდენი თქვენი წყალობით, კარგად. იქნება ერთი 2 მილიონი წელი ალბათ. ო. 2 მილიონი წელი. ბოდის გიხდით, მაგრამ თუ შეავსეთ ის მცირედ. კი. მცირედ. ცოტა არ შესწორ. რაში დახარჯავ მოგებულ ფულს? კოსმოსურ ხომალდს შევაკეთებ ხო? კოსმოსურ ხომალდს შევაკეთებ. კიდე? ისიაზე ვიცი გაიხელოსანი, მერე გეტყვი ნომერს და კიდე რა წერია? მეტი არაფერი. არაფერი, რა უცხო ენები და ჭიათურული და უცხო პლანეტური. უცხო პლანეტური. ძალიან კარგი. ამით დამთავრდა. ამით დამთავრდა. ჭიათურული და ანუ უცხო მე რო გაკვირდი თქვენ ბატონო ტანოსი, ერთი ფურცელით ხართ მობრძანებული. ხოლო და ამ ერთ ფურცელზე ასეთი კარგი ხუმრობები გიწერიათ, რომ 1000 ლარის მოგება გინდათ? 1000 რო 200-ზე. რამდენს მოიგებთ? ვნახოთ, გვაჩვენებს თამაში. თამაში გვაჩვენებს. მე მასწავლებელი ვარ, ხო იცი? შემოდგომაზე მე გავიცინე. ამიტომ დავიწყოთ. დავიწყოთ. მოემზადოთ. შესავალი ხო არ გნებავთ რაიმე? არა, უბრალოდ ხელთათმანი დამრჩა რა ჩემ. ხო. ქვები რაზეც მაქვს და ცოტა შეიძლება მაგია არ გამომივიდეს, მაგრამ არა უშავს. ჩვენ მოგისმენთ გულისყურით. მოემზადეთ პატივსაცემულო ჟიური, თამაშობს ტანოსი კუპატაძე. 1 2 და 3. მე ტანოსი ვარ კუბადაძე. ჭიათურიდან ვარ. ჭიათურელი ბეტმენი დღე არა, უფრო სწორად ღამე არა, დღე მუშაობს, იმიტომ რომ ღამე მაღაროში არის მეორე ცვლა და საცალია ერთი სარბენად. თუ რამე დაგჭირდებათ, ზარს გამოგიშვებთ, შეიწერეთ ჩემი ნომერი. სულ სუპერმენებში და იმაში ვარ მე. გაიგე. მოიგებთ 50 ლარი. მაგრამ მე მინდა გირჩიოთ. ცოტა ხმამაღლა ისაუბრეთ, ან რა ვიცი ხა, იმიტომ რომ განწყობა სახეზე არ გეტყობათ. ამ ნიღბის ქვეშ შეიძლება გეტყობათ, მაგრამ ნიღაბში არ გეტყობათ და არ მინდა რომ წააგოთ. ეს 50 ლარი ჩემი ღიმილიდან გამომწვეული იყო. რომელი მონაწილეც ნიღაბს იკეთებს, ფიქრობ, რომ უფრო მომხიმარე რაღაც ისეთი ღიმილით სავსე ნიღაბი უნდა იყოს, რომ ან სასაცილო რაღაც. აი მე ცოტა რო არ შეგვეშინდეს. კი ბატონო. ბატონო ტანოსი, გავაგრძელოთ? გავაგრძელოთ. თამაში გახლავთ 100 ლარზე. 1 2 და მოემზადეთ. 3. ჭიათურელი სპაიდერმენი. ამ კვირაში ვერაფრით ვერ გაგიკლავ შპალიერს ჩემო ძმისშვილო. მის ჭიათურა შრომამ დააგლახავა თუ არა, ახალგაზრდობაში რა კაი ქალი იყო, იცი? ტანო ტატანო, ცხი მოფინავ ლალის თვალებო, ზილფო კავებო ჩაინიკას ვერ დამკავებო, თვალ წარწამ თვალნო ჭიათურის მარხაზ მყვარებო. კარგი იყო! კარგი იყო. რაღაც მოგვეწოდა. მე მგონი დიასა რაღაც ადრე გაგვეცი. დიასამდე დიასამდე ვერ მივიდა. მაგრამ ეხლა იტყვის. არა, დიასა ბესიკი ის დროს არ იყო და არც იყო იმ ლექსი. კი ბატონო. მახსოვს, ახლა ბესიკი ის დროს ვიც ვიყავით თქვენ დაბადებულები. გილოცავთ, თქვენ მოიგეთ. მადლობა. 100 ლარი. 100 ლარი ფულია. ახლა თამაში არის 200 ლარი. ანუ რაღაც ცოტა არის. ისე ეგ ერთი ფურცელი არ დასრულდა, კიდევ არის რამე? წვრილად უწერია ალბათ. ხო. 200 ლარზეა თამაში, თამაშობთ, ხო? რაო? ვითამაშ. ძალიან კარგია. 200 მოემზადეთ, თამაში. თამაში. თამაში გახლავთ 200 ლარზე. 1 2 და 3. ზილფო კავებო ჩაინიკას ვერ დამკავებო, თვალ წარწამ თვალნო ჭიათურის მალხას ყვარებო, ვაი ბინაო საცხოვრებლად საპატარებო. თან როდესაც მეჯახიან ჭიათურაში, ერთი დიდის დატკაცუნებით სამი კრაძი მარგანითს გევიტანე ბიზა ჩემის ყანიდან. იმ დღეს გავლახე ჩემი ბიზაშვილი. ბიჭო, კომიქსებში რა აიხარო კომიქსებშიო და აქო რა გჭირსო და აი ახლა ცოცხალ ადამიანს რო კომიქსებს და მაგნაირ უძდელობა რაღაცეებს აკადრებ, მე არც უნდა გაგიკვირდეს. აი ეს DC და Marvel ისე ვართ ერთმანეთთან, რა ვართ ჭიათურა და საჩხერე რა, აი უფრო რო აგიხსნათ, როგორც კობა ბიძია და მალხაზი ბიძია არიან. დიას არ გეწყინოს რა ბინაზე ხუმრობები, გულთან არ მიიკარო არაფერი მაიკის გარდა და კობა შენ სულ არაფერი არ მიიკარო, ნუ დამალავ, კაი რაც გაქვს, გამოაჩინო. კარგია! გაეღიმათ, გაეღიმათ. გაეღიმათ და თქვენ მოიგეთ 200 ლარი. გილოცავთ. მადლობა. ცოტა ხმამაღლა თუ არ ისაუბრებთ, ბატონო ნიღბის გამო არ ისმოდა კარგად, ხო, აი, ხო, აქ ხუმრობები, უბრალოდ არ ისმის. ახლა არ და ცოტა ის დაძაბული გამო არის, მე ვიცი რომ არ მესმოდა და ის გამო არ მესმოდა, ეგ ჩემი მე მგონი წვეთს თამაშს. მეც ასე ვფიქრობ. 58 წამია. მეც ეგრე ვფიქრობ. გაგვეთანხმა. სწორად თუ ესე ფიქრობთ, მაშინ გამოვიღებ მაშინ. არავით არ იჯადო, მხოლოდ ხელის ისწრაფე. ხო? ხელის მოძრაობა. როგორი ასიანებია. არავით არის ხო აზრი ხო. გაიხარე, მოდი შევხვდით მე ტანოსი ზაწი რა ვიცი. ამიტომ მადლობას გიხდით მომზადებისთვის. მოდი დაგვანახე სახე რა მოიხსენი რა. არ შეიძლება. არ შეიძლება, არა. ასეთი არის. გალაქტიკის ცველები დამდევენ რა. ესეთი ვარო. დიდი მადლობა გაბრძანდებოდეთ. მადლობა. გაიხარეთ, წარმატებებს გისურვებთ. ძალიან კარგი თამაში იყო. მოგებული ფულით შევაკეთებ ხომალდს და დავიცავ გალაქტიკას.